ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ორმეთში საპროტესტო აქცია გაიმართა. მოსახლეობა სოფელში ინფრასტრუქტურის არარსებობას აპროტესტებს და ადგილობრივ ხელისუფლებას ყურადღების მიქცევას თხოვს. ორმეთში სრულიად ამორტიზებულია გზა, არ არის წყალი, გასარემონტებელია ხიდი. Მოსახლეობის თქმით არ არის ნაგვის ურნები და გარეგანათების პრობლემებიცა. Ამჟამად სოფელში 29 ივნისის უხვი ნალექის შედეგად დაზიანებული მონაკვეთების აღდგენა რეაბილიტაცია მიმდინარეობს. Municipalul tehnică mobilizează următii sacsau monacotesat, cu 5 km de sigrizis gza da greiderda. Mimdinare obs milhi de bis reabilitația. Tumca ormetele bis probleme bi uam rau cel situlis, de mati mogoare bătrem de vercert mahali suplibam vermu aherha. Da, sau el, betul da, ima sa da gua cuadri, hoca i ke te teso. Ima sa da gua cuadri. Ho da gua era ca sa ra ira, tra. Tit cosro, ce mo carbo, isa, ai, cu na ari cavi, tis mara, ha ga i ke te. Ხიდი არ აქვს სოფელში შემოსასვლელად კომუნიკაციისთვის ელემენტარულად მანქანა ფეხის გადასასვლელით არ ხდება გუშინამდე ყველაზე მეტი ხის ბაჭურის მე დიდდება ეს ადგილი წვიმის დროს გადმოდის ქუჩებზე შემოდის ეზოებში წაგულეკა ფაქტიურად აქ ეს მიმდებარე ადგილიც აი ჩემი ღობის მიმდებარე ადგილი შუავდება აქ იყო პატარა ძალიან პატარა ღელი გადიოდა და ამ მივიღეთ ესეთი უფსკრული რაღაცა საშინელება და შეხება გზებს გზები ზოგადად იქეთ დაგრიდერებულია ისე თუ ასე მაგრამ თქვენც ნახავთ რა ხდება კატასტროფაა სახლამდე მოსვლაც აქეთ ხო მიაღრები მოდის წვიმის დროსაც წყალი ხო დასალებ წყალს მიყავართ იმდენი წვიმა მოდის ციდან და წყალი დასალებია აუ უკანში წყალი არ გამოდის არ ვიცი 21 საუკუნეში ამდენი პრობლემა თუ არის სადმე არის ურნები არ აქვს თქო ვითხოვ რომ ურნა სადღაც დაიდგას რომ არ ვატაროთ ნაგავი ფეხი და ხელი მოგვეხმარა ღმერთი შემოგარგო ტელეფონების საშუალებით ვაგებინებთ რომ ჭირდება 40 წუთი 1 საათი აგვიანდება. მე რა გადაყვანილი, ავატყობი კიდე ცუდად ხდება გზაში, იფერი გზა. შემოგარგო, რა ვიცი რა, ამშვებით და ერთმანეთის იმედათ ვართ ახან. ბოდიში ამ სიტყვებისთვის და მართლა პურს უტეხავთ ერთმანეთს რა, ვინც უცხოვრობთ ახა ისე ვართ ერთმანეთში. თუ ერთი მანქანა გამოშთა თელისოფელი გვაბარებს, რაღაცა ეს რომ ამოვიდანოთ უახლოესი მაღაზია არის 7 კილომეტრი ახლა. რო ჩავიდეთ და რაღაცა რა ვიცი, ამოვიტანოთ სოფელში და რაღაცა. აა გზა თქვენს კარგად ხედავთ როგორ მდგომარეობაში. ჩემო კარგო, კატასტროფული რა, მანქანა, აი მანქანა, აი ერთი სეზონს ვერ უძლებს, აქა ყველას არემონტო ყავს, ყველას გაფუჭებული, ბოდიში და ზაბორებზე მიყუდებული რა, არა ეს. ეს არა ცხოვრება და ეს არა ისარა.